ვიყავი სუპერმარკეტში, ბარსელონას ერთ-ერთ სუპერმარკეტში და ვიყიდე რაღაცა ცოტა განსხვავებული სნექები, რომ დავაგემოვნო, იმიტომ რომ საქართველოში ხო იცით ბევრი რაღაცები არ იშოვება და მოდით ერთად დავაგემოვნოთ. მე მიყვარს ძალიან ენერგეტიკული სასმელები და აქ შემხვდა მონსტრის, ნახეთ რა ლამაზი შეფუთვები აქვს. მონსტერის განსხვავებული ენერგეტიკული სასმელები. ერთი არის Ultra Strawberry Dreams, ანუ მარწვის გემო უნდა ქონდეს და მეორე არის, არ ვიცი რა, მაგრამ აი ეს გარდაცვლილების დღის თავის ქალები ახატია ზედ, so let's try. It's pink. შიგნიდან ვარდისფერია. ანუ energy drink-ის გემო საერთოდ არ იგრძნობა. უბრალოდ მარწვის წვენი რო იყოს გაზირებული, ზუსტად მაგის გემო აქვს. ეხლა ეს გავსინჯოთ. ამასაც აქვს გრეიფრუტის გემო. საერთოდ არ აქვს energy drink-ის გემო, ანუ ორივეს აქვს გაზირებული წვენების გემო. ალბათ 10-დან სამ ქულას დავუწერდი და არ გირჩევთ. კიდე ვიყიდე, ძალიან მაინტერესებდა. აი ეს კარიბიას ginger beer. მე ზოგადად ginger-ის გემო ძალიან მიყვარს და ოდნავ აი punch რო აქვს სიმწარის, ძალიან მევასება და let's try. აი ეს გემრიელია. აი ზუსტად ჯინჯერის, გაზირებული ჯინჯერის წვენის გემო აქვს. ესეც არაფერი განსაკუთრებული, უბრალოდ არომატი მომწონს და it's nice. ამას ალბათ 10-დან 6. კიდევ ვიყიდეთ აი ესეთი ლურჯი ტაკისი. ანუ საქართველოში არ მინახავს. რაღაცა ევრო ნახევარი ღირდა. That is actually blue. მე ყველაფერი მწარე ძალიან მიყვარს. ჩვეულებრივი ტაკისის გემო აქვს. ოღონდ უფრო ექსტრემალურად მწარე უნდა იყოს და სიმართლე რო გითხრათ, დიდად განსხვავებას ვერ ვგრძნობ. კიდე თუ რამე გაინტერესებთ, მითხარით, უცნაური, აუცილებლად დავაგემოვნებ და ასევე მირჩიეთ რა შეიძლება გავსინჯო აუცილებლად ესპანეთში.